Kartuli kinoproduktsiis dasatsavat kompaniya Kartuli Filmis saavtoro uplebata datsvis asotsiatsiastan itanamshromlebs. Memorandumis khelmoceresstan dakavshirebit chekhodra gaimarta, romosats asotsiatsiis da kinostudiis khamskhonelebi da tanamshromlebi daesrnen. Memorandumi, რომელსაც დღეს მოეწერა ხელი, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ფილმის დაცვისთვის, მისი არა ლეგალური, არა კანონერი გზით გავრცელებისაგან დაცვისთვის, საავტორო უფლებების ავტორებისთვის, საავტორო უფლებების განხორციელებისთვის და ზოგადად ქართული ფილმის განვითარებისთვის. Მიზანია ყველა ეს პროდუქცია, რომელიც ადრე უკვე იყო ნაწარმოები კინოსტუდია ქართული ფილმის მიერ, დაცული იყოს ეს პროექტები, მათი ავტორები და პროექტები, რომელიც შეგმოთ მომავალში, პირდაპირ თანამშრომლობით განხორციელდება.